სოფელ ყიზილაჯლოში პირვერდიევის ქუჩის მოსახლეობა დანაგვიანების პრობლემაზე საუბრობს. მათი თქმით, სოფელში მცხოვრები ნარიმან ალახვერდიევის მიწა ნაგავსაყრელადაა აქცეული და მიმდებარე ტერიტორიაზე მოსახლეობას აწუხებს. ამ ქუჩაზე ვინც ცხოვრობს, ისინი ყრიან ნაგავს, როცა ჩვენ პრეტენზია გამოთქვით გოჩხუბნენ. ვის ეხება, ამის კონტროლი მიხედოს, ჩვენი თხოვნა იქნება. ჩვენ აქ პირდაპირ ნაგავში ვცხოვრობთ, ეს არის საშინელი სიბინძურე, რაც აქ ხდება. ზაფხულზე საშინელი სუნი დგას, ირგვლივ და ინფექციის ბუდეა. მიწის მეპატრონე ნარიმან ალახვერდიევი აცხადებს, რომ მოსახლეობა არაერთხელ გააფრთხილა, თუმცა აღნიშნულ ტერიტორიაზე ნაგავს მაინც ყრიან. მისივე თქმით, ადგილობრივ თვითმართველობას რამდენჯერმე მიმართა ტერიტორიაზე ნაგვის ურნების განთავსების თაობაზე, მაგრამ მოსახლეობამ დასუფთავების გადასახადის გადახდა არისურვა და ამ დრომდე ურნები აღნიშნულ ქუჩაზე ამიტომ არ დგას. პირვერდიევის ქუჩაზე ტელეკომპანია მარნეული ტივის გამოჩენის შემდეგ 9:00 საათში მიწის მეპატრონემ ნარიმან ალახვერდიევ მა ტერიტორიის გასუფთავება დაიწყო. ბინ ექსკავატორ მაშინ ფაჰლალარ გალერ. ახლა ექსკავატორი მოვიყვანე და აქავრობას წმინდავენ. აქ გავაკეთებ ღობეს. მე ვაფრთხილებ ხალხს, რომ აქ ნაგავი არ დაყარონ. ეს მიწა ჩემს საკუთრებაშია, მაგრამ ნაგავს ჩუმად ყრიან. აქ მცხოვრები მოსახლეობა ასე პასუხობს: ურნა არ დგას და ნაგავი სად წავიღოთო? გამგეობაში ურნებთან დაკავშირებით, რომ მივაკითხე, მიპასუხეს, რომ ურნები დაიდგმება დასახლებაში, თითო ოჯახმა 2 ლარი უნდა გადაიხადოსო. ამაზე კი მოსახლეობამ უარი თქვა. მარნეულის ზედამხედველობის სამსახურში აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით აცხადებენ, რომ მსგავსი შემთხვევებისას მოსახლეობას გაფრთხილება მისცეს და აღნიშნული სამსახური მუშაობს ოქმებზე, რომელთა მეშვეობითაც მოხდება ობიექტების მფლობელების დაჯარიმება. მარნეულის მუნიციპალიტეტის გამგებლის მოადგილე ზაურ ტაბატაძე აცხადებს, რომ 2017 წელს მოხდება სოფელ ყიზილაჯლოში ნაგვის ურნების განთავსება. ეხლა მიმდინარეობს სოფლებში აცლეულობით აგროვილი ნაგვის გატანა და ასევე გეგმავთ, გარდა მაგისა იგეგმება წელს ალბათ შემოდგომისთვის დაიწყება მშენებლობა დიდი ნაგავსაყრელის, რომელსაც ევროპის განვითარების ფონდი აფინანსებს. ამ მიმართულებით მიმდინარეობს ინტენსიური მუშაობა. რაც შეეხება ურნებს, ჩვენ წლევანდელ წელს განაცხადი გვაქვს 600 ურნაზე, მათ შორის ყიზილაჯლოშიც მოხდება ამ ურნების განთავსება. საწყის პერიოდში ალბათ ცენტრალურ ქუჩაზე მოხდება ამის განთავსება და კიდევ და დასასრულს მინდა კიდევ ერთხელ გითხრათ, რომ აი ამ თემას ნაგავთან, ნაგავსაყრელთან და ნაგვისგან გასუფთავებას ძალიან დიდი ყურადღება ექცევა და თვითონ მუნიციპალიტეტიც მაქსიმალურად ცდილობს, რომ არ ჩამორჩეთ საერთო ფერხულს და ჩვენ შევასრულოთ ჩვენი ვალდებულებები.